Acaba kim oldu onu? Bu. Çıkın artımı var ya, batamaz ki ya. Rasi yasak mı badonu? İki traşe izle ba. Kaç niye ragazzi bir zan dedi. Angelozi var mı etki rom git halat? Dami gerek. Magas verdagi gerek. Ama kuyakınız dam kısevi var mı etki rom tutkua? Usabutot verz magas. Sabuti? Sabuti ara ferigama çiniyem. Ha, kagal depski arke kalme. Kimagram sabuti kagaldı da terili moniyem. Ovel nairi. Kulda gul çatik tike buli kagaldi rom kondis. Da sindis isagan garetsili romi oskarsi. Ha şey izle ba? Ratkamam da şey izle ba, alba tufru şey izle ba. Aba razı biyaks kagaldi biz kekvas. Ha? Şem git kot araperi. Magram kom şey izle ba, mtika deviyeni gatsi yari osmu şudu biz mokvare. Da gule şapiyani kvekniz dam kcevi. Ese şey izle ba. Da qualaperi rom sheizleba. Imitom dgevar me ak. Aba mobrzandit padisebulos tumaro. Mobrzandit. Da, gas. Shedi, shedi. Shedi. Da. Shedi no puro. Შეიძლება ჩემი თქვენს ქვეყანაში მოგზაურობა. რა თქმა უნდა, შეიძლება, შეიძლება. გთხოვთ სულითა და გულით. იბრძანდით პატივცემულოს დოლარი. იბრძანდით. დიდი მადლობა, ჩემო ბატონო. ისაც. Раши я закрыл. Ткен как и требит. Рамохта. Она тебя туда цела. Ты дима добели вар. Маграм унда гамок и требит. Арсат пехис гадам дгмелиара вар. Фигри аргама гебинепт. А, рогор вахер хепт, а виса да карги качис, карче вас, хо? კი ბატონო. არა. თქვენ არ ეფიქროთ რომ მე თავი დიდ ვინმეთ მომახ, მაგრამ არა, რა თქმა უნდა, ადამიანური ცოდვები თქვენს გეკნებათ. ესე სამაპარატში გამოჩნდა? ხო. ესე სამაპარატში გამოჩნდა? თქვენში მეცნიერება არ ნახულად ყოფილა განვითარებული. და ისე, საიდუმლო თუ ინახავთ და ამის თაობაზე არავინ არაფერი არ იცის, არც ეს ამოსაწონი. ადამიანის ნიჭი კაცობრიობას ეკუთვნის არაერთ სახელმწიფოს, ან ერთ პიროვნებას. სრული სიმართლეა. მაგრამ გასაშუქებელი აპარატი მთელი დედამიწის ზურგზე ყველა მიწის. და ამას გარდა, ეს ჩვენთან არც კი გამოუგონია. გონია ვიღაც ოჯახაშირებულმა რენდგენმა გამოიგონა. არა, მაგი ვიცი ჩემო ბატონო, მაგი ვიცი. აი, კარგი და ავი კაცის გარჩევა რომ შეუძლია. აპარატი არაფერს არ არჩევს. ისეთივია როგორიც ყველგან. ხო და ისე გააუმჯობესეთ რომ სინდის ნამუსის გარჩევა შეუძლია და კაცობრიობას უმალავთ. არავითარ. აქ საზღვარზე ჩვენ მხოლოდ კურს ვაშუქებთ. Kurz? Ja. Kurz? Ja, ja. Da haben wir das Kopf, da haben wir uns kurz hier auf dem Tag, da haben wir uns auf dem Tag. Schwen, da gehen wir die Kopf, bei dir sind die Katzis, kurz ist so. Du am so was, da hat er aber. Ein Teba, die Teli Natura, da gab er Brunne, du kann. Kurz, kurz. Hat du kurz geht? Kurz, ja, zwir, was hast du, Maro. ადამიანის დაუძინებელი მტერი. ვიცი. კუჭი დიდი ვერაგი და დაუძინებელი. ეშის გამიგონია. მუცელს აქორებ ქორია, აღორებ ღორიაო. იახ, იახ, ნაღორები კუჭი დიდი იზრდება. პატრონი მის ამოსაყორად
ვერაგი და დაუნდობელი ხდებ. და რა გასაკვირია, მუცელ ღმერთა გადამთიელს თუ კარებს ფართოდ არ უღებთ, ვიცით, ა? და ვიცი, ბატონო. აგრამ მარტო კუჭი, ხოლო და მხოლოდ ამოსვლა. აბა თქვენ თვითონ თქვით. ყოველ ადამიანს შეუძლია ერთი კაცის სამუშაო შეასრულოს თუ არა? რა თქმა უნდა. თუ ორი კაცის ულუფას მთქავს? ორის კი არა, ზოგი სამისას მიიც, 15. ესე იგი, ვისას ჭამს? ალბათ ხვისას. რა აქ? საეჭო და საალბათ. ხვისას ჭამს. ხვის ლუკმას მთქავს. მაშ სადამე ვიღაცამ უნდა იშიმშილოს, ხომ? რა თქმა უნდა, ალბათ. ნუ დაგიჩემებიათ, ალბათ. რა თქმა უნდა. რა გეალბათებად? ორი კაცის ულუფას რომ ერთი ჩასასწავს. რა ქვია ამას? აა უნამუსობა. ოდაც სოდნია შეოჯახაშენებულო და რას მაყაყანი ამდენი. ესეც ხომ გასაგებია რომ ამის თანამოხანათი თავის ქვეყანაშიც არაა გასაჩერებელი და ჩვენა თავში ვიხრით. რა კარგს უნდა ველოდეთ მისგან რომ შემოუშვათ და ჩვენი ხალხის ნაოფლარები და ნაჭირნახულები ჩავახეთქოთ. ამას გარდა ის ქვეყნის ვერავით აღირსებას ვერ დაირახავს. მხოლოდ ჭამას მის ამბავს წაიღებს. თუ მაგრად გავაძღებთ მოვეწონებით. თუ ჩვეულებრივი ადამიანის ულუფას დავაჯერებ, გაგლანძღავს. ისიც ხომ შეიძლება რომ ადამიანი ღორმუცელაც იყოს და ჭკუაც მოეკითხებოდეს. ასე გვეგონა ჩვენც. ერთხანს ტვინსაც უშუკებდით. მაგრამ ახლა აღარ ვიზუხებთ თავს. გამოცდილებამ დაგვარწმუნა. რამდენი ადამიანს დიდი ფაშვი აქვს, იმდენი პატარა და გლუვი ტვინი. გასაგებია? გასაგებია. ოდას. ბაბამ ამ მომცრო ბარათს მკვეთს და უშვებ. ვერ ვიტყვი რომ მესაზურის ნათქვამი მცა დავიჯერე, მაგრამ ისიც მგონია რომ მარცხამის ცოდნა გვაწმენდა.